მოგესალმებით მეგობრებო. ამ ვიდეოში გაჩვენებთ iPhone 17 Pro Max-ის unboxing-ს. 17 Pro Max-ის silver-ი, რა თქმა უნდა, ორენჯი არ მინდოდა. გადასაკიდებელი, რომელსაც ალბათ არ გამოვიყენებ არასდროს და ორიგინალი Tecno case და Apple-ის პაკი. ყველაზე კარგი მომენტი, როდესაც iPhone-ს ვყიდულობთ და ვხსნით. ხმა გესმით ხო? ესეც მეორე და პირველი რეაქცია Pro Max-ის silver-ი არ მინახავს და ეხლა თქვენთან ერთად ვნახავ. დედა. კაია ხო? კარგია რაღაც მიკროფონი მოიხსენი ახლოს მიიტანე და ASMR-ად რო აუ რა კაია. ძალიან ლამაზი ფერია მეგობრებო. ცოტა მაცივარს გავს, მაგრამ აი ძალიან კარგია სტაფილოს ფერს, ბევრად ჯობია. აი ეს არის დაახლოებით სტაფილოს ფერის ფერი რო შევადაროთ. ხელში ძალიან კარგად ჯდება, წინა ვერსიასთან შედარებით მომრგვალებული აქვს კიდეები, ანუ ხელში არ გერჭობა და ძალიან მარტივად დასაჭერია ხელში. მძიმეც, რავი, ძალიან მძიმეც ესე ვთქვათ არ არის. დაახლოებით 20 გრამია ალბათ სხვაობა. მოდი ახლა მთავარი ეკრანის ცელოფანი ავაძროთ და ვნახოთ როგორი ხმა ექნება. ვერ გაიგეთ ხო? არა უშავს ხმას ავუწევთ და მიხვდებით. აუ რა კარგია. აი ძალიან ლამაზია ხალხო, აი ზედმეტად ლამაზია რა და ხელში განათება კარგია. აუ ძალიან მაგარია. ხელი მაგ კიდე გეხვეწები. კაი, ტელეფონი ცოტა ხანი გვერდით გადავდოთ, ბრონიც უნდა დავაკრა და ეხლა გავხსნათ ორიგინალი ქეისი. ორიგინალი ქეისი ვიყიდე. შავი ფერის. ძალიან კარგი მატერიაა წინა ვერსიასთან შედარებით. ამბობენ რომ მარტივად არ იკაწრება და არ ცვდება. მაგას უკვე გამოყენებაში მიხვდებით. გვერდითა მხარეები მატოვი აქვს, ესე შეიძლება ვთქვათ და უკან უკვე TechWoven მატერიაა. ტელეფონსაც ძალიან უხდება. რაც შეეხება ყუთში მოყვება, რა თქმა უნდა, Type-C Type-C კაბელი და საწყლად ერთი ცალი ფურცელი დოკუმენტაცია. ეს რა არის? ამაზე მეტი ვერაფერი მოაყოლეს? მე ისეთი ვარ, რომ აი ამასაც კი ვინახავ და აი ესე ვაკრავ, რო არ გადავაგდო. ეხლა კი გადასაკიდებელი გავხსნათ. ეხლა ერთი ვნახოთ. მე ვერაფერი არ მგონი 2 მეტრამდე იზრდება, ეს არის მინიმალური, ესე ვთქვათ, ზომა. ჩამოსაკიდებლები, რომლებსაც ვამაგრებთ ქეისზე. ეს და ესე ჩაკეტო. ბიჭო, კაია. აი ტემუდან გამოწერილი ქეისის ვიზუალი აქვს. ტელეფონს ჩადებთ და ჩამოიკიდებთ რა, ყოველდღიურად ვერ გამოიყენებთ, მაგრამ მარკეტინგული ხრიკია მოკლედ. ხო, ჩემი ძველი 16 Pro Max-ი, ანუ ბოლოს წინა ტელეფონი, გაყიდვაშია, შეგიძლიათ იყიდოთ, იდეალურ მდგომარეობაშია. ხელი. ესე წაიდა ყველას იქეთ. მოკლედ, hello და ნახვამდის. ეს იყო 17 Pro Max-ის განხილვა. არ გადავიტანო ინფორმაცია? მე რას მეკითხები გადაიტანე შენ ტელეფონი. ნუ მაჩვი.